რიგით მეორე გაჩერება შიმშილოიდური რასაც ჩავარე ბიგვაქესენი სა ტინოსი სა გემი სა ხო სა ბიჭო იმით რომ ჟორი კანიცის იცის როგორ უნდა არჩიოს ჩამე კალმარებს დაველოდები ჩამე მე არ ვიკმარე ეს და ხე კალმარებიც უნდა მოვიდეს მრგვალი კალმარიკები უნდა მოვიდეს და მრგვალი კალმარიკები რომ უნდა გადავზილო ეს ყველაფერი დაახლოებით გეტყვით რა დაგუჭდება ეს ზახოდი როცა ანგარიშ მოიტანე აი სავსია ეს ქალაქი ესეთი პატარ-პატარა საყვარელი კაფეებით და ჯერჯერობით რა პირველი კაფე რაც ნახეთ 24 ევროს თემა იყო აქ არ ვიცი რა დაждდება მაგრამ უცლება გარემო ფანტასტიკური. ეგან მიმტანი მოვიდა და ინდუსი არის და დაინახა რომ ხინდი მაწერია და უიო რა მაგარია რომ ხინდი გაწერია. რა გაწერია მეუთხარი ეს მეთქი. თითქმისო. თითქმისე გაწერია Google Translate-ს არენდო ესე მითხრა. და გული მათკინა. ჩინაში იგივე მითხრეს ჩემ ჩინურ ტატუებზე. Google Translate-ს არენდოთ მეგობრებო. არენდოთ. კალმარუკებიც მოვიდა მოდი მოვაწუროთ ლიმონი. შენგენაცვალე ლა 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 გასინჯერთ არის გნიდობა 10-დან 10 ეს სენდვიჩი პროსტა როგორი გენერალური ასაულია ეს ძალიან მაგარი რაღაცაა так გასინჯერთ მე როგორც სიფუდის მონას ჟანგამელია, ჟან, სუპერ. აი, მაგაზე კაი რა უნდა იყოს პონტეარი. სუპერ. გაგიკვირდებათ და ისევ 24, thank you very much. ისევ 24 ევრო იყო. რაღაც 24 ევროთ, კაროჩე. დავგზდე. 24 ევროთ ისევ ჩამოვთვალოთ, ესე იგი. გემრიელი ყავა ხო ძალიან? ავა ორი კოკაკოლა კალმარების რაღაცა თეფში რაღაცა უგემრიელესი თეფში ბაზარი არა და ორი თინუსის უგემრიელესი სენდვიჩი. კაჟი 25 ევროთ ორი კაცი მე მგონი ნებისმიერ კაფეში გემრიელად შეჭამს. ნუ გადაკავთ ეს 25 ევრო იმაზე ლარზე გული ხევთ. თითქოს 24 ლარი უნდა იყოს. 24 ლარი თბილისში ვერსად მითუმეტეს ბათუმში კურორტზე სეზონის დროს ვერსად ვერ შეჭამს. ასე რომ შვენიერი ფასებია. ამას შეხედეთ, ამას ზმანავენ. უნდა გაზმანონ. რა დებს ქიაჩ. აგ მოვედით მე ლაჟის მეორე მხარეს. ანუ იქ ხარეს ხე გახსოვთ რო ვიყავი დაგათვალიერებინეთ. ეს არის მეორე მხარე. ოსეფა იძახსო აქ არის სოფლიოში მე მგონი ყველაზე გემრიელი პიცაო თუ სწორად მახსოვსო. აა გადაამოწმეთ თუ ეგრე არის. ჩვენ ახლა აი ამ ციხე კოშკში უნდა ავიდეთ. ძალამაზე ეს ფათაშორი. რაღაცნაირი ბუნება არის. ბევრი არის რა ხა. აა ეს ხوادის ძალიან ბევრი სასიარულო არის, მაგრამ ღირსო რა, ასე ვიცი. ატო ღირს. რაღაც მომენტებში იღება ის. შიგნით თვითონ რა. უნდა ნახავთ რა. კარგია რომ ზე გადადის, თორე გეფიცებით აი 26 გრადუსი გვაჩვენა დღეს, მაგრამ ნუ მოკლეთ. ნუ მოკლეთ. რაი, ძალიან შაბათობრივია. ზაფხულში 40 გრადუსი და წარმოიდგინე 26-ია. 26 როგორი გძნობა? რა 40-ში რა იქნება? ნახე რაღაც ბექგრაუნდი გაქვს. რაი.
როგორც ხედავთ, ბევრს დავდივარ და შეგახსენებთ, რომ ჩემი მეგობარი კომპანია სკეჩერსი, რომელმაც ორი დერსკი ბოტასი, ორი მოდელი მომცა. აკრას სასიარულოდ, ერთი არის ოდნა უფრო მოსვეცკილი დვიჟუხისთვის, ხოლო შავი მოდელი, რომელიც ახლა მაცვია, არის აი ბევრი სიარულისთვის. აი ეს კოხტუნები და აი ეს ლამაზები ჩემი ოქრო სკეჩერსები. გახსენებთ, რომ ოფიციალური წარმომადგენლობაა საქართველოში და შეგიძლიათ ის პოინტში შეიძინოთ ან ქავთარაძის მოლში შეიძინოთ. ძალიან ბევრი მოდელი დაგხვდებათ. და არა მარტო ბოტასები, რა არის სპორტული ზმანები და ბევრი რაღაცები. როგორი ლამაზი ხეივანია, შეხედეთ. ვაუ. აფირა ლამაზია, ნახე. უფ. აუ ნახე რა დერსკი პრახოდია, ბიჭო. აუ რა ლამაზია, ხალხო წინ გაიხოდე. უფ, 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 უფ. ასე გვაღიაროთ, რომ ეს უფრო ლამაზი მხარეა. там бევრად ლამაზი მყარდა. მოგვიწევს ასვლა. აქ და ეს ციხე არ ვნახოთ, არ გამბოვა. ძალიან პატარა დახრა აქ ამასასვლელს და ძალიან ცოტა ასასვლელი ამა შეხედეთ. ვაიმე! აი, იქიდან ამოვიარეთ მთელი ეს მთა, ნახეთ რა სილამაზეა. იახტა. ნა. აბა წამოშეს არ მოს. ჰე. ეს ნახე, ბიჭო. ეს რა ბიჭო, ზარმაც, ეს კაქტუსები არ გააჭამო, ბიჭო, კაქტუსები, ამ კაქტუსები. ჰა. სო, ცოტა დები ხოლმე. იმიტომ რომ მაღალზია ეს დედაძალი, მაღალზე. სამშვიდობო გამოჩნდა. ოპა. და კარგად ცხოვრობს ხალხი. ნამდვილად კარგად ცხოვრობს ხალხი. უფ. და просто ვიღაცის ბაიძა ჩავდივართ ახლა? აი ქარ პატარა პლაჟი ჩქარი. ვაუ, ასწორებს. ბევრი ვიფიქრეთ მე და ოსეფამ, თუნდაც დავიფიქრეთ, რომ სიმაღლეზე ვართ ხოლმე, იმედია ჩანს ახლა ეს ყველაფერი. გადავწყვეტეთ, რომ აი ამ ბილიკს გავუყვეთ, რომელიც არ თავდება, მე მგონი 1500 კილომეტრი. და ვნახოთ რა ხდება. ძალიან ბევრი უკვე გამოვიარეთ. ხამე მოგვიწევს ფაქტია უკან დაბრუნება, მაგრამ მარა აი ხედავთ ხო სად გადის? აი ის ბილიკი იქითაც უხვევს და გვინდა რომ გავუყვეთ. აქედან შემოუხვიეთ და მალე მივალთ და გაიხედეთ. არ თავდება. სვეტში არასოდეს არ თავდება, მარა რა სილამაზეა. გავყვეთ ბოლომდე. ბოლომდე რა. ესე შეიძლება ზეგამდე ვიაროთ. გამდეს გამოვილეთ ჯამში. წარმოდგენა ალბათ 5. ბიჭო, 5 არ ამგონია რატო, იცი? ისეთი გზით ვიარეთ. მიხოლმოხოლი აღმართი ტუპიკები რომ მოგოჩვენა, პროსტა ბევრმან ძილად. 3 მინიმუმ. ხო, რეალურად დამღლელი იყო. კაცი, ერთ 3 კილომეტრი აი ესე თებზე ხო ვიარეთ და გავიჩნდეთ. ძალიან ღარიბულში, აქ ხალხი შეშაშჭრის, აგროვებს ბანანებს რომ გადარჩეს. ახო, საოცარი უბანია. მინიმუმ თვითონ სახლი რომ რამდენიმე მილიონი ღირს. აი ესეთი ხედით. ახლა ოსეფა გახედებთ, აი ესეთი ხედი აქვს. ეს რაღაც სახშედი ხარ ახლა. ჩვენკი მოვატასარ. თამა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ლორე დემარი ავითვისეთ ბოლომდე? ну а ეს ხარე რა ყოველ შემთხვევაში ქალაქის ყველა ქუჩაში მაინტერესებს. ათვისებით პირველ დღეს ავითვისეთ, დღეს გადატკეპონა იყო. ხო, გადავტკეპონ ბაზარზე. მოგეწონა ხო? ვიცი, წავა რა. ანუ წავა. ნიჩიო.
მე მართლა ძალიან მომეწონა. ანუ ბევრ ესეთ კურორტზე ვარ ნამყოფი, მაგრამ ესეთი რაღაცა ჰეპი ემოცია ძალიან ცოტას დაუტოვებდი. როგორ მიხარია, რომ ჩემთან ერთად არის iPhone 13 Pro, მეგობრებო. დასკვნებს ყოველ ლოგში გავაკეთებ, რომ ეს არის იდეალური ტელეფონი იმისათვის, რომ ვლოგები. არის რა, ცოტა სტაბილიზაცია არა აქვს პოსტ. იდეალური ტელეფონია ვლოგების გადასაღებად. საოცარი ხმით, საოცარი სტაბილიზაციით, ფერებით, ღამის გადაღების რეჟიმით, სამი კამერა აქვს. ანუ შეგიძლიათ სამი ლინზა აქვს უბრალოდ. და შეგიძლიათ გაშლილი კადრი აიღო, შეგიძლიათ დაზუმო. აი ხა, დაზუმე? ეხა გაშალე. კიდე დაზუმე. დაჟე. ხო, კარი არის ეხა. 3x-ზე ზუმო. ეხა ვაფშე გაშალე რა. ოპა. ვაფშე გაშალე. ხო და თან მართლა შეგიძლიათ რომ ფილმი გადაიღო და პროレზის სამ ბავში თქვენ თვითონვე დაამონტაჟოთ და მიჯერეთ არინანებს. ოფიციალური წარმომადგენლები საქართველოსში გვყავს, აღწერაში იქნება ლინკები, ასე რომ შეგიძლიათ შეხვიდეთ, შეიძინოთ. მილიონერი ვარიაციები არის. ჩემი არის 256 გიგაბაიტიანი, რაც აბსოლუტურად საკმარისია. ანუ ვერა ვავსე. ფაქტია, რომ რამდენ ერთ კვირაზე მეტია ვიღებ და რაც 2 გიგაბაიტი და იქ. იმდენ სელფებს ვიღებ? ვიდეოს, სუ ვიდეოს ვიღებ. ნახე რა ლამაზი ადგილია, ბიჭო. აა, ნახე რა მაგარი წითელი ფერარია. ფელანი. ფელანი. წითელი ფელანი. აი გავსკდი გოგონით კაცში აღარ შეიძლება ნერვები მეშლება. რასაკეთებ? Так, что на цхоребату взадет. Типа идти. Что тебе говорить? Нахер это цхореба, Иван. Что-то чакузус гдзинос. Кац нахевриани. Цхорево так нахевриани. Сори. Кац нахевриани бай. ოსეფამ თქვა რომ აღარ გვინდა ეს ბარები და ამბები, მოდი ცოტა ისეო ბომჟურა თუ ავიღოთ რამე ფახიტასები, შმახიტასებიო და ხო და დაავждდეთო სკვერშიო და ავიღეთ რაღაცა ბურგერები და ამბები და ულამაზესი სკვერია ესეთი. მე აქ უნდა ვწოხნო და ალუკარდ ბრადა. საჩუქარი გიყიდე. აა მადლობა. საჩუქარი გიყიდე ძმაო, იმედი მაქვს რომ მოგეწონება რო ჩამოვალ, ნახავ რაც არის. აა ნახოთ ერთი რა ბურგერებია. Ori me pespanu shtqovi stavle. Ke pasa comprende. Ra bazaria zmao da khote. Jo, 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 jo. Mazame. Chemi natoa chevlebri burgeri. Nadari. Aho, metsminda eget es rahari. ჩემლები ბურგერი მაქვს. გაი ჯამე ჯამე ხო ჯამე. და ფრიებია? ფრი უი მე შოკით არის ხო ფრი? აი ფრი უნდა იყოს ესეთი მე შოკით ხო? ანუ მაიონეზი შეიძლება გული ქვიოს მაიონეზს. ოჰ